eterșia purieri, tormețadze, halambeps, tamar, rușiadze, gagacnopt. Odzat hutmet am de gaizer da sat schorobeli corpus is da bombuise de ga dagu potara odenobad dniproșim. Zime da celia sam odzat hutmet zemete adamiani, ma ciori sari am bauscobi. Dacă ar gula titreba urmut sipiri. Sam zebro samșeo, samșeo be adguze am drum de mim dinareops. Casul dreiga mizgan nalobași, urmut zot cerdai bomba sumi solkis sa sa zroda sa hlebebi. Da ziene bulia sabașo, bari de scola. Șudia da mi-a îndeșat, da herson și sata da ziene bulia samokaloko infrastructura. Ciurobi studenturi sat schoroblis mim de baret ჩამოვარდა რუსულმა ძალებმა სარაკეტო იერიში მიტანეს ქალაქ ზაპოროჟიეს ცენტრზე. ცალდება ინფორმაცია სამი დაშავებული შესახებ, მათ შორის ორი ბავშვია. აფეთქებების ხმა ისმოდა გვიანღამით ოკუპირებულ სევასტოპოლში, ღამით დაიბომბა ქალაქი ნიკოპოლი. დაზიანებულია სახლები, კომერციული ფართები, ელექტროგადამცემი ხაზები და გასაგენები. ლიკა ალელიშვილია ბოლო ინფორმაციით კურიერის ეთერში. Tamer da uitrep calac zaporojeti romel stres dilica ocupatio zaleb meda bombes calacis central urinatili sa schorebeli corpuse bise de gadari en tașau bulebi dacil tarit cu gaizer de daisi ni clinic epșari en gada conile bie kime bi android plus matisi sa schlis gadar cele stiloben ase we herson și da bombise de gad gaizer de tașau butarit cu șvidam de esa adamiane bitsum și tobiani mo calace bi clinic epșari en gada conile bi la ce heba dnepropetrovski solx calac dniproși ganhorțele bule taudes chmisa și de gada o 35-ამდე გაიზარდა გარდაცვლილთა რაოდენობა, დაღუპულთა შორის არის ორი ბავშვი, 39 ადამიანს კი მაშველები ამ დრომდე ნანგრევებში ეძებენ და ცდილობენ მათი ნანგრევებიდან ამოყვანას, უკვე მესამე დღეა, რაც 24 საათიან უწყვეტლივ რეჟიმში უკრაინელი მეხანძრე მაშველები ცდილობენ ქალაქ დნიპროში განხორციელებული თავდასხმის შედეგად ნანგრევებიდან მოქალაქეების ამოყვანას. Dniproși mămhtari თავდასხმის შემდეგ უკრაინა მხარდაჭერისა და სამძიმრის სიტყვები მთელი მსოფლიოდან მოისმინა. Მადლობას ვუხდი ყველას, ვინც გულგრილი არ დარჩა. Ხოლო მათ, ვინც რუსეთშია და ახლაც კი არ წარმოუდგამთ ტერორის დასაკმობად არც ერთი სიტყვა, მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერს მშვენივრად ხედავენ, თქვენი მშიშარა, დუმილი მხოლოდ იმით დასრულდება, რომ იგივე ტერორისტები ერთდღეს თქვენთანაც მოვლენ. ბოროტება მგრძნობიარეა სიმხდალის მიმართ. ბოროტებას ყოველთვის ახსოვს ისინი, ვისაც მისი ეშინია. Solidaristvis, Bakhmutistvis, მთლიან Donetskisa და Luganskis ოლქებისთვის ბრძოლა შეუჩერებლად გრძელდება. Რა შეეხება ფრონტის ხაზზე არსებულ ვითარებას, ყველაზე ცხელ წერტილად რჩება ისევ ქალაქის სოლედარი, სადაც მიმდინარეობს ბრძოლა. ბრძოლა გრძელდება ასევე ბახმუტისა და ავდიივკის მიმართულებით, სადაც უკრაინის გენერალური შტაბის ინფორმაციით რუსეთის საოკუპაციო ძალებმა განახორციელეს შეტევითი ოპერაციები, თუმცა უშედეგოდ და როგორც უკრაინის გენერალურ შტაბში აცხადებენ, რუსეთი განიცდის საკმაოდ დიდ დანაკარგებს დონეცკის ოლქში. Პარალელურად კი ხარკოვის ოლქში მოხდა 10-ზე მეტი თავდასხმა. Схმას ოკუპაციო ძალებმა ნაღმდყორცნებიდან და საარტილერიო სისტემებიდან დაბომბეს ქალაქის რამდენიმე დასახლებული პუნქტი. Გასულ დღეს მტერმა ორი სარაკეტო და ზალყური სისტემებიდან 55-ზე მეტი შეტევა განახორციელა ზაპოროჟიეს, დნეპროპეტროვსკისა და ხერსონის ოლქებში, სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე. მტერი ახორციელებს შეტევით მოქმედებებს ბახმუტისა და ავდიივკას მიმართულებით. Საოკუპაციო ძალა ამავდროულად განიცდის ცოცხალი ძალის მნიშვნელოვან დანაკარგებს. Კუპიანსკისა და ლიმანის მიმართულებით რუსულმა ჯარმა 23 დასახლებული ტერიტორია დაბომბა. დონეცკის ოლქში დაიბომბა ავდიივკა. Ხერსონის მიმართულებით მტერი განაგრძობს დასახლებული ტერიტორიების დაბომბას მდინარე დნეპროს მარჯვენა სანაპიროზე. დაზარალდა 17 დასახლება. Ucrainii შეიარაღებული ძალების გენერალურმა შტაბმა ტრადიციულად გაავრცელა განახლებული ცნობები რუსეთის დანაკარგებთან დაკავშირებით. Უცხების ინფორმაციით, ომის დაწყებიდან დღემდე საოკუპაციო ძალებმა 116.080 სამხედრო მოსამსახურე დაკარგეს უკრაინის ტერიტორიაზე. Მადლობა კურიერის სტუდიიდან ლიკა ალელიშვილი საუბრობდა. Თქვენი დიდებული ხალხის დიდებული კაცი ასე გამოეხმაურა ზელენსკი ბუბა კიკაბიძის გარდაცვალებას. ვახტან კიკაბიძე მეგობარი, რომელიც ყოველთვის ჩვენთან იყო, ლეგენდა, რომელიც ყველასთვის სამაგალითო იყო, წერს უკრაინის პრეზიდენტი ტელეგრამ არხზე და ქართველი მსახიობისა და მომღერლის ფოტოს აქვეყნებს. Buba Kikabidzis gardasvalebasan dakavshirebit samzimris tsereli gamoogzavna sakartvelos premier-ministrs somekhma kolegam, busamzimreb ojakhs, misakhlobleps da megobar kartvel khalkhs. Kikabidzis medatavobuli memkvidreoba samudamo darcheba kulturis istoriashi da tsalsakhat ganasakhierebs agrotve somekhi da kartveli khalkhebis megobrobas, natkvamia Nikol Pashinianis samzimris tserelshi.
Teli epochis simbolo uzoda Bubaki Kikabidze Azerbaijanis prezidentma Ivham Aliyevi samzemris serilshi natkva mie rom Bakhtan Kikabidze Azerbaijanis didi megobari iqo da randomime taobis gurlebshi gansakutrebul adgils ikaobs. Azerbaijanis prezidentis tkmit man mishnelovani tsulili sheitana Azerbaijansa da sakartvelos shoris kulturuli urtiertobebis ganvitarebasa da megobruli da mezobluri urtiertobebis ganmtkitsebashi. Bubaki Kikabidze Khutshabats dagzalaben, momghrels msakhiobs, rezhisorsa da scenarists, didi sakonserto darbazidan gamoasoneben da misi sturuli sanakhmat, veris sasaplauze, dedisa da meuglis gvedit dagzalaben. Manamde ki samokhalko panashidebi khvaldazek, savaravot Khashvetis eklesiashi gaimarteba. Sakhalko artisti 84 tslis asakshi gushin gardaitsvala. Bubaki Kikabidze mghroda ansamblebshi Dielo da Rero iqo ansambl Orega solisti. Shesrulabuli aks roleb iset filmebshi, rogorebits aris Ardaidardo, veris ubnis melodiebi. Mimino. Bubaki Kikabidze 2020 წელს საქართველოს მეათე მოწვევის პარლამენტის წევრიც გახდა. Валентин Константинович, открывалка же есть. Вы мне когда-нибудь перестанете делать замечания, что я вам мальчишка в конце концов? Халхис зала მოუწოდებს ხელისუფლებას გამოიჩინოს მაქსიმალური სიფრთხილე, რათა სააკაშვილის პატრონებს არც ერთი გეგმის განხორციელების შესაძლებლობა არ მიეცეთ. Ამის შესახებ მოძრაობის მიერ გავრცელებულ განცხადებაში წერია. Მიხელ სააკაშვილის პატრონებმა სულ უფრო მოუხშირეს საუბარს იმაზე, რომ ციხეში სააკაშვილის შესაძლო სიკვდილმა საქართველოს მომავალი შეიძლება განსაზღვროს. Ამ თემაზე საჯაროდ ბოლოს მაიკ მაკფოლმა ისაუბრა. Რამდენადაც ვიცით, იგივე მესიჯი აქვს დალაგებული სააკაშვილის პატრონებს. Ხელისუფლების ლიდერებთან შეხვედრებზეც, რომლებიც დახურულ კარს მიღმა იმართება. Აღნიშნული მესიჯი ადასტურებს ინფორმაციას იმის შესახებ, რომ სააკაშვილი თავის პატრონებს კონკრეტული თემებით აშანტაჟებს. სააკაშვილი პატრონებს ემუქრება, რომ 2008 წლის ომთან დაკავშირებით არამხოლოდ ყველაფერს მოყვება, არამედ შესაბამის მტკიცებულებებსაც გაასაჯეროვებს. იგივე ეხება რევოლუციის მოსაწყობად სააკაშვილის საქართველოში ჩამოყვანის სპეცოპერაციასაც, რაზეც ის პატრონებს ასევე მტკიცებულებების დადებით ემუქრება. ასეთ პირობებში ბუნებრივია პატრონები სააკაშვილის გასათავისუფლებლად ყველაფერს იღონებენ და ხელისუფლების დაშანტაჟებასაც გააგრძელებენ. თუმცა თუ მიზანს ვერ მიაღწიეს, ლოგიკურად რჩება გეგმა B, სააკაშვილის როგორც ოქროს მოწმის მოშორება. სააკაშვილის ლიკვიდაციის შემთხვევაში პატრონები ორ კურდღელს დაიჭერენ. პირველი მოიშორებენ ოქროს მოწმეს, რომელსაც ციხეში ნულოვანი პოლიტიკური ფასი აქვს, და მეორე და მთავარი სააკაშვილის სიკვდილს ხელისუფლებას დააბრალებენ და ამ საბაბით ქვეყანაში მასობრივი არეულობის მოწყობას შეეცდებიან. Ისი საბოლოო მიზანიც ხელისუფლების ძალადობრივი ცვლილება და საქართველოში მეორე ფრონტის გახსნა იქნება, წერს ხალხის ძალა. როგორც ჩანს, პატრონმა სააკაშვილმა მუქარის ტონი გააძლიერა და ის დაემუქრა თავის პატრონებსო, თუ ისინი მას არ გაათავისუფლებენ, ის მტკიცებულებებს წარადგენს და ალაპარაკდება როგორც ოქროს მოწმე, როგორც 2008 წლის ომთან დაკავშირებით, ასევე მის შემოყვანასთან დაკავშირებით საქართველოში. დადგა დღის წესრიგში ის, რომ როგორმე ეს ოქროს მოწმე პატრონმა სააკაშვილი გააჩუმონ. Გაჩუმების სხვადასხვა ხერხი არსებობს, თქვენიცით, და შესაბამისად ამიტომ გვინდა, რომ ხელისუფლებას მოუწოდოთ სიფრთხილისკენ, რომ ბუნებრივია, რომ იმ შემთხვევაში თუ პატრონები დაინახავენ იმის საფრთხეს, რომ შეიძლება ეს ოქროს მოწმე ალაპარაკდეს, შეიძლება იქნას მიღებული გადაწყვეტილება მის მოშორებასთან დაკავშირებით. Sezonuri virusebis gavrcelebis machvenebeli piks axtsavs sasalo protsesis daqebasdan ertad ekimebi epidemiologiuri vitarebis kide upro damdzimebas eldebian. Mimartvenoba gazrdilia klinikebshi. Specialistebi mshobleps siptkhilisken moutsodeben atskhadebe rom mobilobis gazrdasdan ertad imateps infitsirebis riskebits. Tamar Tatarashvili kurieris eterši. Tamar, rodidan eldebian ekimebi piks. Sezonuri gripis შემთხვევების მატება სპეციალისტები ვარაუდობენ მომდევნო კვირის განმავლობაში და ფიქრობენ, რომ პიკი იქნება უკვე თებერვალ-მარტის თვეში. შემთხვევების მატება სეზონურ გრიპებზე არის ერთგვარად დაკავშირებული ასევე მობილობის გაზრდასთან, სააღზრდელო და ასევე სასწავლო პროცესის განახლებასთან. სწორედ ამიტომ სპეციალისტების მთავარი რეკომენდაცია მშობლებთან მიმართებით არის ის, რომ დროულად მოხდეს ყველა სიმპტომის აღმოჩენა და საჭიროების შემთხვევაში მათ დროულად მიმართონ შესაბამის
სამედიცინო დაწესებულებებს და მედიკოსებს. Რაც შეეხება ვირუსებს, რომელიც ცირკულირებს ახლა მთელი ქვეყნის მასშტაბით, გავრცელებული არის ძირითადად ატიპის ვირუსები, საუბარია H1 და H3 N2 ვირუსზე, იგივე ჰონგ-კონგის ვირუსზე და რაც შეეხება ძირითად მახასიათებლებს და რესპირატორულ ნიშნებს, ამ ვირუსებს ახასიათებს ძლიერი თავის ტკივილი, სახსრების ტკივილი, ასევე მაღალი ტემპერატურა და გართულების შემთხვევაში სრულდება ფილტვების სანთებით. Სწორედ ამიტომ სპეციალისტები ამბობენ და ფიქრობენ, რომ ყველა ასეთი შემთხვევის, ყველა ასეთი რესპირატორული ნიშნის აღმოჩენის თანავე მათ დროულად უნდა მიმართონ სამედიცინო დაწესებულებებს. ქვეყანაში ძირითადად ცირკულირებს ატიპის გრიპის ვირუსი, ნაწილი პანდემიური 2009 წლის პანდემიური H1N1 ტიპის ვირუსით არის გამოწვეული, ნაწილი 1968 წლის პანდემიური H3 N2 ტიპის ვირუსი. ნოემბრის შუა რიცხვები იყო ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ინფიცირების გრიპისა და გრიპის მაგვარი დაავადებების მხრივ. შემდგომ პერიოდში, დეკემბერი, იანვრის დასაწყისი, ეს მაჩვენებელი მცირდებოდა. Თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვამბობთ, რომ ეს შემცირება სტაბილურად გაგრძელდება. სავარაუდოდ, მომდენო ორი თვის განმავლობაში, გულისხმობთ, თებერვალი და მარტი, ინფიცირების მაჩვენებელი ისევ დარჩება სეზონური ვირუსული ინფექციების მაღალ მაჩვენებლის დონეზე. სწავლის დაწყება და მობილობის გაზრდა რისკებს, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო ზრდის, რომ შეიძლება შემთხვევების მატება მოხდეს. თუმცა ბოლო ორი სამი კვირის მონაცემებს თუ ავიღებთ, რაიმე ესეთ ახალ შემთხვევების მკვეთრ მატებასთან საქმე არ გვაქვს. ამიტომ ჩემი აზრით, თუ თითოეული ჩვენთაგანი დავიცავთ რეკომენდაციებს, ამით შევძლებთ, რომ გრიპის კუთხით ეპიდსიტუაცია საკმაოდ სტაბილურად შევინარჩუნოთ ქვეყანაში. Specialistii mosahneu basmouțo de pe metisip trilisken, rače heba recomandacie, medico se bia mobenom, mișnulovani rom, titoum Damian, sazogado e plitaușe, crisad, gilepši, gamoi, renos, pirbadi, aseve, mimarton sa medicină, dați se bune pe zagai, keton gripi, stați în arm de go vaccină. Adlobai scota amarta tarașului. Ჯანდაცვის სამინისტრომ 1300 ქრონიკულ და ონკოლოგიურ მედიკამენტებზე ფასის ზედაზღვარი დააწესა. ცვლილება მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის გაზრდას ისახავს მისდად. ფარმაცევტულ კომპანიებს განსაზღვრულ ფასზე ძვირა წამის გაყიდვა 15 თებერვლიდან აღარ შეიძლებათ. სექტორს ერთი თვე აქვს იმისთვის, რომ მედიკამენტებზე ფასები შეამციროს. ჯანდაცვის სამინისტრომ შემოსავლების სამსახურთან ერთად ელექტრონული ბაზა შეიმუშავა, რომლის მიხედვითაც წამლის რეალიზაციის პროცესს ონლაინ რეჟიმში დააკვირდება. რეფერენტული ფასების დარღვევის შემთხვევაში კომპანიებს სანქციებით 15 მარტიდან დაეკისრებათ. Გამოქვეყნდა ფასები ფარმაცევტული კომპანიებისთვის და მათ აქვთ დაახლოებით ერთი თვე იმისთვის, რომ გაეცნონ ფასებს, გაიარონ თავიანთ მომწოდებლებთან კონსულტაციები და შესაბამისად მოემზადონ რეფერენტული ფასების პოლიტიკის ფიზიკურად განხორციელებისთვის. 15 თებერვლიდან მათ აღარ ექნებათ საშუალება, რომ ამ დადგენილ ფასზე მაღალ ფასად გაყიდონ მედიკამენტები. იმ შემთხვევაში, თუ დაწესებულ ფასზე მაღალ ფასად გაიყიდება, ავტომატურ რეჟიმში მარეგულირებელ ორგანიზაციებს ექნებათ ინფორმაცია ტრანზაქციის შესახებ. შესაბამისად რეაგირება იქნება მყისიერი და მათ მაქსიმალურად მიეცებათ პირველ ეტაპზე შენიშვნა და შემდეგ უკვე ჯარიმები. Გასული წლის დასაწყისში გავხსენით თურქეთის ფარმაცევტული ბაზარი. ცვლილების შემდეგ ქვეყანაში მედიკამენტების ფასი 60-80%-ით შემცირდა. განცხადებას საქართველოს პრემიერ-მინისტრი ავცარებს. თურქული ფარმაცევტული ბაზრის გახსნის შედეგად საქართველოს მოსახლეობა წლიურად დაახლოებით 200 მილიონ ლარამდე დაზოგავს. მოსახლეობისთვის მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის კიდე უფრო გაზრდის მიზნით დაუწყეთ ახალი რეფორმა, რომელიც წამლებზე მაქსიმალური ზღვრული ფასის დადგენას ისახავს მისდად. რეფერენტული ფასი პირველ ეტაპზე 1300 ქრონიკულ და ონკოლოგიურ მედიკამენტზე დაწესდა. ფარმაცევტულ კომპანიებს განსაზღვრულ ფასზე ძვირა წამლის გაყიდვა 15 თებერვლიდან აღარ შეეძლებათ. რეფორმის შედეგად მედიკამენტების ღირებულება საშუალოდ 40%-ით შემცირდება. რეფერენტული ფასი ეტაპობრივად სხვა მედიკამენტებზეც განისაზღვრება. Ბრალდების მხარის მტკიცებულებების გამოკვლევით გაგრძელდება დღეს ძმები კაკურიების პროცესი თბილისის საქალაქო სასამართლოში. დაიკითხებიან მოწმეები, მათ შორის დეტექტივი და გამომძიებელი. ასევე სავარაუდოდ დღეს დაიკითხება ბრალდების მხარის მოწმე. გორგასალზე მდებარე ბინის მეპატრონე, ვისი ბინაც გამოძიების ინფორმაციით კაკურიებს ჰქონდათ ნაქირავები. დავით გუგა კაკურიები ამ დრომდე ისევ დუმილის უფლებით სარგებლობენ, თუმცა არ გამოირიცხება ეს პოზიცია შეიცვალოს. ძმებს სერგი ქურთიაშვილი ჯგუფურად მკვლელობის მცდელობაში ადანაშაულებენ. Thank you.
Dreavanda sa samartos khdomaze daikitkheba ramodenime motsve, mat choris gamomdzebeli, romelmac pravdebuli sakit gamokitkha Guram Gagulia, romelic am shemtkhovashi informatsia safiksirebs tarjimantan dakavshirebit, rom as tarjimani arjirdeba da kartulad tsera kitkva itsis srulqopilat, aseve detektivi, romelic gakhlavt mishelovani informatsiouli patakis avtori, ert-erti motsme daikitkheba aseve, romelic gakhlavt Gorgasazen, debare binis mesak utrea. Zeldeba, pravdebis mkharis, kitsebuleba ta gamokleva, velodebit pravdebis mkharis smert zarmadgenil moțmeebs, romlebit albat miscemen chvenebas mat mier nastkhelt arsebul informatsiatsia sakmis garemo vetan shesakheb, chven patara eksperimenti chavadarets sasamartlo darbashi, rodesats moarget kitsebulebis sakhit amogebuli chapkhuti ert-ert pravdebuls da saidans dadasturda rom is aghtserioba da Chiar în barul meu de ერთიდან 5 წამდე პატრობა აღმოჩნდა. ბაზისუბანში ლიფტის შახტში ჩავარდნის შედეგად ახალგაზრდა ცოლქმრის დაღუპვის გამო პოლიციაში გამოკითხვები გრძელდება. Განყოფილებაში მეზობლების ნაწილი უკვე იმყოფებოდა. Კორპუსის ცხოვრებლები ამბობენ, რომ შენობაში აქამდე ლიფტი პრაქტიკულად არ გაფუჭებულა. Მომხდარის გამოძიება სამთო სამშენებლო ან სხვა სამუშაოების წარმოებისას უსაფრთხოების წესის დარღვევის მუხლით მიმდინარეობს. Გამოუძახებიათ ლიფტი მეოცოქმას მეუღლეს გამოუძახებია და მეორე სართულზე ცხოვრობდნენ და მეექვსე სართულზე ლიფტი გაჩერებულა და მაინც ესე იგი ეს მამაკაცი მაინც შესულა მაგრამ იქ კი ალბათ რატო არ შეეხედა არ ვიცი კაბინა არ იდგა თორმე იქ და ჩავარდა შახტაში ჩავარდა და მეუღლე კიდე ცდილობდა რომ ამოეყვანა და თორმე აქედან აქ ჩამოსვლა და აქ გაჭედილა შახტასა და იმას შორის ხო ადგილია და იქ გაჭედილა თორმე ეს მეუღლე და ისიც დაიღო გამოკითხვაზე იყვნენ კი ყველა მიციან ეს ყველაფერი ჩვენება მისცა არ ფუჭდებოდა რა მე ახლა აქ სულ 8 წელია რომ ვცხოვრობ არ ფუჭდება ვსარგებლობდი ჩვეულებრივად რა ასვლით ჩამოსვლით ჩავდიოდი არ გაფუჭებულა არ თუ გაფუჭებულა ვთქვა წელიწადში ერთხელ ან ორხელ იმ დღესვე გავუკეთებიათ Partia Anadolidze Halkistui, Spilisi Sakrebuloști, Liptebis, Usaptchobas, Andakavštirebit, Sambuktea, Gegmasta, Registrirebis, Ninuculat, Diskanska, Debit, Spilisi Smeria, Mudamu Ahtinos, Liptebis, Gomare, Obišė, Sala, Šeimšau, Sistema, Romulis, Mehadizac, Kedzu, Sadžero, Partnero, Obišė, Sapudzoze, Šeimojuhans, Investors, Romelis, Liptebis, Rehabilitacija, Sana, Sod, Mat, Marto, Sada, Sargebuloba, Šigada, Parebis, Sakit, Hsgamo, Hmaulen, Sakrebulos, Umbralis, Obaši. Tbilisis meriam unda ganakhortsielos shestsavla Tbilisis parglebshi arsebuli liftebis mdgomareobis da shekna sruqopili baza romelshits ganatavsebs am informatsias rata qvela mokhalakes khondes informatsia tavis korpusshi mravalbinian sachorobel sakhshi bolos rodis mokhta liftebis teknikuri mdgomareobis shemotsmeba da rats qvelaze mishnelovania mesame punkti khalak Tbilisis meriam unda sheimushaos sistema da am sistemis saphudzol romeli sistemis saphudzolze chemoiqvas inves Investors, da, ეს ინვესტორი ლიფტების რეაბილიტაციის სანაცვლოდ მართვასა და გამგეობაში გადაიბარებს მათ. Შემიძლია ვთქვა, რომ მან არ იცის ეს სფერო, რაზე ლაპარაკობს, იმიტომ რომ სულ ცოტა ეს თემა რო დაძრა, ორ კანონში მაინც უნდა იყოს გარკვეული. ძნელა წარმოიდგენი, უნდა წავიკითხო, რა წერია, რას ნიშნავს ინვესტორის შემოყვანა. საერთოდ აბსურდთან მივყავართ ამას რა. არ არსებობს ევროპაში, ამერიკაში და დასახლე ფაქტურად არ არსებობს საცხოვრებელი სახლი. Რომელიც არ არის ამხანაგობის რაღაცა ფორმით. Თუ ეს ადამიანი ჩვენი კოლეგა დაგვირიგებს ფრაქციას, მაჟორიტარებს, მე აუცილებლად გავეცნობი, რაზე ალაპარაკი. Ერთი ადამიანი დაიღუპა, ოთხი კი მძიმე დაშავდა შეერთებულ შტატებში სროლის შედეგად. შემთხვევა ტეხასის შტატში, ჰიუსტონში მდებარე ერთ-ერთი კლუბის ტერიტორიაზე მოხდა. თვითმხილველების თქმით, თავდამსხმელმა დაახლოებით 50 ჯერ ისროლა. Პოლიცია ეჭვმიტანილს ამ დრომდე ეძებს. მომხდარზე გამოძიება მიმდინარეობს. 3 women and 2 men. All were transported.
68 ადამიანი ემსხვერპლა ავიაკატასტროფას ნეპალში, შემთხვევა ქვეყნის ცენტრალურ ნაწილში მოხდა. თვითმფრინავი პოხარა საერთაშორისო აეროპორტთან ახლოს დაშვებისას ჩამოვარდა და ცეცხლი გაუჩნდა. შემთხვევის დროს ბორტზე სულ 72 ადამიანი იმყოფებოდა. Არც ერთი გადარჩენილი ნაპოვნი არ არის. Ადგილზე სამძებრო სამუშაო სამუშაოები გრძელდება. Ორი ადამიანი ემსხვერპლა ქიმიურ სადგურზე მომხდარ ძლიერ აფეთქებას ჩინეთში დაშავებულია 34. Ამ დრომდე დაკარგულად ითვლება 12 ადამიანი. Შემთხვევა ქალაქ პანიჯინის გარეუბანში მოხდა, რომელიც პეკინის აღმოსავლეთით მდებარეობს. Მიზეზის დასადგენად მიმდინარეობს გამოძიება. Საკუთარ სახლში მოკლულია ავღანელი პოლიტიკოსი მურსალ ნაბიზადა, ყოფილ დეპუტატთან ერთად ნაპოვნია მისი დაცვის ერთ-ერთი წევრი ცხედარიც. Თავდასხმის შედეგად დაიჭრა ყოფილი პარლამენტარის ძმაც. Ქაბულის პოლიციაში ამბობენ, რომ დაცვის კიდევ ერთი წევრი შემთხვევის ადგილიდან ფულით და ძვირფასეულობით მიიმალა. ნაბიზადა პარლამენტის წევრად 2019 წელს აირჩიეს. Ის ერთ-ერთი იყო მცირერიცხოვან ავღანელ ქალ პარლამენტარებს შორის, რომლებიც ქაბულში 2021 წლის აგვისტოს მოვლენების შემდეგ დარჩნენ. Ნარკოტიკების რეალიზაციაში ეჭვმიტანილი ორი პირი მოკლეს სროლის დროს პუერტო-რიკოში. Ინციდენტი ჩრდილოეთ სანაპიროსთან შუაღამისას მოხდა. Საეჭვო ნავი სასაზღვრო დაცვამ შენიშნა და მათი დევნა დაიწყო, რასაც ეჭვმიტანილთა მხრიდან ცეცხლის გახსნა მოჰყვა. Საპასუხო სროლის დროს ადგილზე დაიღუპა ორი ადამიანი, დაკავებულია 4. სამართალდამცველები არ დაშავებულა. Generalul procuratura și calta mima zaldo bisedam clălo be bisine abdex sa informația campanii sparglep și art namușe robis concursis arab hemicit gamar jebule bigambolinde. Hornisieba sa cartos generalul ma procuror ma gaxna ida bicotadze misa salme belisit cut mima ta hornisie bismoleți leps și juris europs dagnișnarom hemicit disine abdex mim dinere campania și mati chartul oba magal samu halocopas cu scheblopa zemiuti teps. Am concursi, მონაწილეობა მიიღო 70-მდე ავტორმა, როგორც წარმოდგენილი იყო, როგორც ინდივიდუალური, ასევე ჯგუფური კომპოზიციები. Ძალიან დიდი იყო ინტერესი სკოლის მოსწავლეების და სტუდენტების მხრიდან და მოხარულები ვართ, რომ ასეთი ინტერესი გამოიწვია ჩვენმა კონკურსმა. ჟიური ძალიან გაუჭირდა საუკეთესო ნამუშევრების შერჩევა, ვინაიდან ძალიან კარგი და ნაფიქრი კომპოზიციები იყო წარმოდგენილი. ფემიციდის კამპანიის მთავარი მიზანი სწორედ იყო საზოგადოების ცნობიერების ამაღლება და ვფიქრობ, რომ რომ არტ ნამუშევრების კონკურსმა ამ მიზანს მიაღწია. ყველაზე უფრო ჩემთვის რაც იყო დღეს მთავარი, არა როგორც ხატვრისათვის, არამედ მოქალაქისათვის, ეს იყო ახალგაზრდა თაობის, მე ვიტყოდი, უფრო ბავშვების დაინტერესება არა ფემიციდს, იმიტომ რომ ეს როდესაც უკვე სოციალურად ხდება აქტიური და ახალგაზრდა ამით შემოდის და მოაქ ნახატი, ტკივილით, წარწერით, ეს არის ის რაც აგვარიდებს სამომავლოდ ასეთ დაღმერთმაქნას, ასეთი პროექტების განხორციელებას. ჩვენ სახლში წარმოვაჩინე ორი პრობლემა. პირველი პრობლემა არის ის, რომ ქალები არიან ძალადობის ხორბლი, მეორე პრობლემა არის ის, რომ ქალები არიან ძალადობის ხორბლი, მაგრამ ამას მალავენ. მადლობა სოხტი ყველას, ვინც მომცა საშუალება, რომ მიმეღო კონკურსში მონაწილეობა. Აღნიშნე ახალი წელი პიროტექნიკის გარეშე. Ახალი კამპანია, რომელშიც უკვე უამრავი ადამიანი ჩაერთო. Მისი ერთ-ერთი ინიციატორი გურამ ბაღდაშვილია, შეფზარეული, რომელიც პიროტექნიკის გამოყენების გამო სერიოზულად დაშავდა. ამავე მიზეზით ყოველ წელს საავადმყოფოში ათობით ადამიანი ხვდება. გამონაკლისი არც წლევანდელი დღესასწაულები იყო, ოფიციალური ინფორმაციით 31 დეკემბრიდან 3 იანვრის ჩათვლით პიროტექნიკით 99 მოქალაქე დაშავდა, მაგრამ 24-ს საავადმყოფოში გადაყვანა დასჭირდა. პიროტექნიკის არასწორად გამოყენების გამო ამ ახალ წელს მუხიანში ხანძარიც გაჩნდა და ბინა დაიწვა. Რამოდენიმე ზალპიანი იყო, ანუ გასროლა ჰქონდა რამოდენიმე, 4 გაისროლა და მე-5 ეთყობა არ გაისროლა, იმიტომ რომ ბადაგასული იყო, ან ცუდ კონდიციაში შენახული პროდუქტი იყო. ჩავიდა მე-6-ში და მე-6-ზე ზალპი გასკდა შიგნით და გადამიშალა ხელისგული 7 საათ ნახევარი, სამი ქირურგი აწყობდა ჩემ ხელს. Ახალი წლის დღეების საქართველოში სადღესასწაულო კამპანია, რომელიც პრემიერის ინიციატივით 62 ქალაქში ჩატარდა, დღეს სენაკში სრულდება. ღონისძიებებში 50,000 ადამიანი იყო დასაქმებული. სენაკის ცენტრში მთავარ ნაძვის ხესთან დილიდან აქტიურად მიმდინარეობს სამზადისი, ეწყობა საშობაო ბაზრობა, საბავშვო გასართობის სივრცეები. ტერიტორიაზე განთავსებულია ხის ახალწლის სახლები, ფოტოგადასაღების სტენდები და ინსტალაციები. სენაკში მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა გასართობი ღონისძიება გაიმართება, რომელიც ყველა თაობის ადამიანისთვისაა გათვლილი.
ქალაქში 2 საათიდან ადგილობრივი ანსამბლების კონცერტი გამართება საღამოსკი მოწვეული შემსრულებლების მონაწილეობით გალა კონცერტი დაიწყება. Ეს სენაკის მუნიციპალიტეტში საქართველოს პრემიერის ინიციატივით გამართება სახალხო ღონისძიებები. Აღნიშნული ღონისძიება დაიწყება 14 საათზე, ამ წუთას მიმდინარეობს სამზადისი. Სახალხო ღონისძიება დღეს გალა კონცერტი დასრულდება და როგორც ხედავთ სამზადისი უკვე დაწყებულია და დარწმუნებულია არა მარტო მე, არამედ ყველა ახალგაზრდა ელოდება ამ მომენტს და მადლობა მინდა გადავხადო ყველა ორგანიზატორებს, ვინც თავიანთ შრომა ჩადეს ამაში. დღევანდელი სახალხო ღონისძიების შესახებ ძალიან კარგი მოლოდინები მაქვს, წელს განსხვავებული მრავალფეროვანი და მართლაც რომ ახალი წლის დღეების შესაფერისად იყო ჩვენი ქალაქი განათებული, მე მივულოთ სასრულიად საქართველოს სენაკიდან. Გუშინკის საზეიმო ღონისძიებები გურიაში მოეწყო. ლანჩხუთის ცენტრში მთელი დღის განმავლობაში იყო სხვადასხვა სახის გასართობი კუთხეები ყველა თაობის სტუმრისთვის. შედგა კონცერტი და ფოიერვერკი. პროექტ ახალი წლის დღეები საქართველოში საერთო ჯამში 50,000 ადამიანი იყო დასაქმებული. Ძალიან ბევრი ადამიანი და განსაკუთრებით ბავშვები მოსული, მთელი დღე იყო გატვირთული სხვადასხვა ღონისძიებები. მინდა ლანჩხუთიდან და გურიიდან სრულიად საქართველოს მიულოცო კალანდრის დღესასწაული ბედობა, მინდა სიყვარული, ერთობა და პატივისცემა დაგვედებოდეს ერთმანეთის მიმართ. ვიმყოფებოდით გურიაში, ლანჩხუთსა და ჩოხატაურში, სადაც ძალიან საზეიმო განწყობით გაიმართა ღონისძიებები. ბოლო ღონისძიება ჩატარდება სენაკში. პრემიერის ინიციატივით ღონისძიებები გაიმართა სულ 63 მუნიციპალიტეტსა და დაბა ბაკურიაში. გურია და ლანჩხუთი გაახარეს და ყველას ალბათ ძალიან უხარია, სიმღერავს ყვეებით და ძალიან მოგწონს ეს სიმღერები. Sandro Bazadze, Tunisis Grand Prix ჩემპიონია. Ქართულმა მოფარიკავემ ეს ტურნირი პირველად მოიგო. Tunisis Grand Prix ფარიკაობაში პრესტიჟულობით მხოლოდ ოლიმპიურ თამაშებს და მსოფლიო ჩემპიონატს ჩამოვარდება და კონტინენტის პირველობასთან არის გათანაბრებული. ტურნირის ფინალში ბაზაძემ ტოკიოს ოლიმპიური თამაშების ვერცხლის პრიზიორი იტალიელი ლუიჯი სამელეთ 15-8 დაამარცხა. 29 წლის ქართულმა მოფარიკავემ ფინალამდე რუმინელ, იაპონელ და გერმანელ სპორტსმენებს სძლია. Პარაფარიკაობაში საქართველოს ქალთა ნაკრების ლიდერმა ირმა ხესურიანმა 2023 წელი წარმატები დაიწყო. ქართულმა სპორტსმენმა ვაშინგტონში მიმდინარე მსოფლიო თასზე ხმლით ფარიკაობაში ოქროს მედალი მოიპოვა. რაპირაში კი ვერცხლი. ხესურიანმა ხმლით შეჯიბრის ფინალში იტალიელი მეტოქე 15-11 დაამარცხა. რაპირაში კი გადამწყვეტ შეხვედრაში ტაილანდელ მოფარიკავესთან დამარცხდა. ირმა ხესურიანის გარდა ვაშინგტონის მსოფლიო თასზე ნინა თიბილაშვილი და გვარცა ზადიშვილი შეეცდებიან საუკეთესო შედეგის ჩვენებას. Beautiful bout.